კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 17 საათზე. მე ხატია ქვათაძე ვარ. სანტა-კლაუსი ელფებით უკვე თბილისშია, რაც იმას ნიშნავს, რომ მალე ახალი წელი მოვა. ბევრი ტკბილეული, გლინტვენი და საახალწლო სოფელი, როგორც დავით საგარელი ამბობს, ეს ყველაფერი მთავარ ნაძვის ხესთან ერთად პირველი რესპუბლიკის მოედანზე გელით და ახლა რათოსთან ერთად გაავარკვიოთ, როგორ შეხვდება თბილისი 2019 წელს. დავით. ახალ წლამდე ერთი დღე და კიდევ რამდენიმე საათი არის დარჩენილი, თუმცა აქ რესპუბლიკის მოედანზე საახალწლო განწყობა უკვე იგრძნობა. აქ დილიდან იყრიან თავს დედაქალაქის მაცხოვრებლები, ასევე სტუმრები სხვადასხვა რეგიონებიდან, ასევე ვიზიტორები უცხო ქვეყნებიდან. ჩვენ შეგვიძლია დავათვალიეროთ და ვნახოთ თუ რა ვითარება აქ, აი სალი მოვიდა ჩემთან ახლა მონსტრების კორპორაციიდან, უსაყვარლესი გმირი, სწორედ სალი და მასთან ერთად კიდევ სხვა ანიმაციური ფილმების გმირები ზრუნავენ პატარების განწყობაზე. აქვე არის მოწყობილი სხვადასხვა მაღაზიები, სადაც შესაძლებელია სუვენირების, ტკბილეულების შეძენა, ასევე პატარებისთვის და არა მარტო პატარებისთვის. აქ არის კინოთეატრი მოწყობილი, სადაც მიმდინარეობს ყველაზე საინტერესო ალბათ ბავშვებისთვის ფილმის ჰარი პოტერის ჩვენება. ასევე მოწყობილი არის სხვადასხვა სტენდები. უამრავი ატრაქციონია, უამრავი ტკბილეულია აქ ბავშვებისთვის. კიდევ გეტყვით ერთს, რომ აქ პატარების გარდა გაერთობიან უფროსებიც და თუ კი სიცივეში აწუხებთ, აქ არის ცხელი ყავა და ასევე ცხელი გლინტვენი, რომელიც მათ ძალიან მოეწონებათ. გეტყვით, რომ ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად საკმაოდ ბევრი ტურისტი დააფიქსირა დღეს ჩვენმა კამერამ და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ თუ როგორი განწყობა აქვთ აქ მოსულ ადამიანებს. დღეს პირველად გამოვედით და მოგწონს, ლამაზი ნაძვის ხია, ლამაზი საახალწლო ქალაქია. მულტფილმების გმირები ვნახეთ და სურათები გადავიღეთ, ბავშვები აღფრთოვანებულები არიან. მომწონს, რა ვიცი, ყველას ურჩევ რა მოვიდნენ თავიანთი პატარებით. აქ ბოლოს 10 წლის წინ ვიყავი, ახლა თბილისი ბევრად უკეთესია, მომწონს ინფრასტრუქტურა, აქ საოცარი ამინდია. მოსახლეობა ძალიან თბილი და სტუმართმოყვარია. მომწონს საახალწლო ღონისძიებები, ახალ წელს თქვენთან ერთად შევხვდები და იმედი მაქვს, რომ ის დაუვიწყარი იქნება. თბილისში ერთი კვირის წინ ჩამოვედი, შემდეგ მქონდა ტური საქართველოში და ისევ თქვენს დედაქალაქში დავბრუნდით. ძალიან მოგვეწონა ეს ქვეყანა, ბუნების კონტრასტი საოცარია. საახალწლო სოფელი ძალიან მომწონს. აქ ოჯახური გარემოა და განსაკუთრებული სითბო. დარწმუნებული ვარ, ახალი წელიც ასეთი საოცარი იქნება. ეს რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებებს, თუმცა ხვალ მთავარი დღე არის 31 დეკემბერია და არანაკლებ სიურპრიზ პირდება დედაქალაქის მერია მოსახლეობას, თბილისელებს. ჩვენ გვაქვს საშუალება გავესაუბროთ სოფიო ხუნწარიას, თბილისის მერის მოადგილეს, რომელიც უფრო დაწვრილებით მოგვიყვება ხვალინდელ ღონისძიებებთან დაკავშირებით. სოფიო, გამარჯობა და გამარჯობა. მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ახლა სიყვარულით სავსე ქალაქის სიყვარულით სავსე საახალწლო სოფელში და ყველას ველოდებით, იმიტომ რომ თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან საინტერესო ღონისძიებები გვაქვს დღეს დაგეგმილი. ხვალ რასაკვირველია, ასევე დილიდან ველოდებით სტუმრებს, აქვთ დახვდებათ სხვადასხვა საბავშვო სივრცეები, სახელოსნოები, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია თავის ხელით დაამზადოს სუვენირი, მოხატოს და სამახსოვრო წაიღოს. ბუნებრივია აქ სანტა-კლაუსის დაგხვდებათ, რომელთან ერთადაც სამახსოვრო ფოტოს გადაღება შეგიძლიათ. ასევე ყინულის მოედანი არის ღია კინოთეატრი, სადაც საშობაო და საახალწლო ფილმები შეგიძლიათ იხილოთ. კულინარიული წერტილები, სუვენირების გამოფენა არის არაჩვეულებრივი, ასე რომ მგონი ყველა თავის თავს იპოვის აუცილებლად და რა თქმა უნდა, საღამოს 11 საათზე ჩვენ ყველა ერთად ვიკრიბებით იმისთვის, რომ შევხვდეთ სიყვარულით სავსე ახალ წელს პირველი რესპუბლიკის მოედანზე. სამი სივრცისგან შედგება წელს ჩვენი მთავარი სცენა, ასე არის გადანაწილებული, რომ ერთ სცენაზე იდგებიან შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც იმღერებენ ყველა დროის ყველაზე საყვარელ ჰიტებს შეასრულებენ ისინი. მეორე სცენაზე საშობაო სიმღერები შესრულდება, ეგრეთ წოდებული ქრისმას კეროლები და მესამე სცენაზე იქნება ორკესტრი განთავსებული და ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით. ყველაფერი არის ერთ სივრცეში. ნაძვის ხე, საახალწლო სოფელი, მთავარი სცენა, ორი სცენა, საბავშვო და თემატური სცენები და ასე შემდეგ. ასე რომ გამოდით, ახალი წელია. დიდი მადლობა, ეს იყო სოფიო ხუნწარია, თბილისის მერის მოადგილე. მე გეტყვით, რომ თბილისის მერიას აქვს კიდევ ერთი სიურპრიზი მოსახლეობისთვის. 23 საათიდან 31 დეკემბერს მუნიციპალური ტრანსპორტი უფასოდ მოემსახურება ჩვენს მოქალაქეებს. ეს იქნება ძირითადი საკვანძო ხაზები, ასევე ის წერტილები, სადაც დედაქალაქის მერიას დაგეგმილი აქვს ღონისძიებები. ასევე დილის 4 საათამდე თბილისელებს მოემსახურება მეტროპოლიტენი, 3 საათამდე კი საბაგირო ხაზი. მადლობა დავით საგარელს.
ბათუმში ყველაზე მეტად საახალწლო განწყობა ახლა ბულვარში იგრძნობა, გასართობი ღონისძიებები კი ევროპის მოედანზეც გრძელდება. ხვალ ქალაქი ახალი წლის დადგომას გალა კონცერტით იზეიმებს. დარეჯან ჩხიკვაძე გვერდება ზღვისპირა ქალაქიდან. საახალწლო ბაზრობას ბათუმი წელს პირველად მასპინძლობს, გასართობი ღონისძიებები დილიდან მიმდინარეობს ბულვარში. აქ შეხვდებით საყვარელი ზღაპრების გმირებს, რომლებიც დრამერებთან ერთად შოუსაც წარმოგიდგენენ. წითელი ხალიჩის გავლის შემდეგ კი უკვე მოხვდებით თოვლის ბაბუასთან, რომელსაც ყველაზე პატარა სტუმრებისთვის აქვს ტკბილეული. ხელნაკეთი ნივთებისა და აქსესუარების შეძენაც არის შესაძლებელი. პარალელურად კი გასართობი ღონისძიებები მიმდინარეობს ევროპის მოედანზეც, სადაც მთავარი ნაძვის ხია და უკვე ხვალ გაიმართება გალა კონცერტი, რომელშიც ადგილობრივი მომღერლები მონაწილეობენ. კვირდებით დაუვიწყარ შოუ პროგრამას. შესრულდება ძალიან ცნობილი საახალწლო სიმღერები. შევეცდებით, რომ ასევე სიურპრიზები არის იმ კუთხით, რომ ჩვენ ძალიან ბევრი მომღერალი ვმღერით დუეტებს, ასევე და მოკლედ განწყობა არის იდეალური. ძალიან მომწონს წევანდელი ბათუმი, იმიტომ რომ უფრო ნათელი ფერებით არის, უფრო საინტერესო რაღაცები სიახლეებია და უფრო მეტი განწყობა საახალწლო და ყველა ასაკის თაობისთვის მგონი შესაფერისი განწყობაა შექმნილი. ძალიან ლამაზია ბულვარის ტერიტორია, ველოდებით კონცერტს მზადება არის, ბავშვთან ერთად გამოვედი, პატარა მაქსიმესთან ერთად და მოგვწონს და ველოდებით დიდი სიხარულით და ჟრიამულით. ბათუმის ცენტრალურ პარკში საახალწლო ბაზრობა საღამომდე გაგრძელდება, ვინც ჯერ არ ყოფილხართ, შეგვიძლიათ გამოხვიდეთ, სამახსოვრო ფოტოები გადაიღოთ და გაერთოთ ზღაპრის გმირებთან ერთად. ესეც ბათუმი და ზუგდიდში საახალწლო ბაზრობა სკეით პარკის ტერიტორიაზეა მოწყობილი. სადღესასწაულო სუვენირები, სასმელი პროდუქცია ადგილობრივმა მეწარმეებმა გამოფინეს ეს ყველაფერი. დღის განმავლობაში სხვადასხვა გასართობი და კულტურული ღონისძიებაც იგეგმება. წარმოდგენილია ადგილობრივი წარმოების ესე ვთქვათ, ყველი სოფლის მეურნეობის პროდუქცია და ესე ვთქვათ, წარმოვაჩენთ ჩვენს რაიონს, ქალაქ ზუგდიდში, როგორც სხვა რაიონები ისე. და რავი, წინა საახალწლოდ ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს და ძალიან მისასალმებელია. გვაქვს სამი სახის თაფლი, წაბლის, აკაციის, მაისის და ოქროწყებლა. ეს არის სადედე ნუკლეუსი, ეს იმას მიგვანიშნებს, რომ გამომყავს კარგი თვისებების მქონე ფუტკრის დედა. ოკუპირებული ცხინვალის რეჟიმმა კი ეგრეთ წოდებული საზღვარი 3 დღით ჩაკეტა. ამ ინფორმაციას რუსული მედია ავრცელებს. დე-ფაქტო უწყება განმარტავს, რომ შეზღუდვა სწორედ ახალ წელს უკავშირდება და 2 იანვრის დილის 6 საათამდე იმოქმედებს. გადასასვლელი ეგრეთ წოდებული, რომელიც ერთადერთია ფაქტობრივად ამ მთელ პერიმეტრზე იკეტება იმის ნაცვლად, რომ გამარტივდეს ამ დღეებში გადაადგილება. ჩვენ ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებში არაერთხელ დაგვიყენებია საკითხი მოკლებადიანი თუნდაც ჰუმანიტარული გამოსავლებისთვის, რომ სადღესასწაულო დღეებში, როდესაც არის შობა, ადამიანებს უნდათ ერთმანეთს მიულოცონ, კი არ გართულდეს, არამედ გამარტივდეს და ეს რეჟიმი ცალსახად გვეუბნება, რომ ეს მუშაობს ადამიანების წინააღმდეგ. უფრო ხმამაღალი ხა მანიფესტიც შეუძლებელია, რომ საუბედრო წარმოვიდგინო და მე მაინც მინდა ყველას მოუწოდო, რომ მომავალში მაინც უკეთესი მომავლის იმედით და უფრო გონივრული ხედვებით დავფიქრდეთ იმაზე, რა შედეგები აქვს აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებს. პარლამენტის თავმჯდომარე ეკა ბესელიას გადაწყვეტილების მიუხედავად გუნდში კრიზისს გამორიცხავს. ირაკლი კობახიძის თქმით, ბესელიას მიერ კომიტეტის თავმჯდომარის პოსტის დატოვების მიზეზი მოსამართლეთა სია არ ყოფილა, თუმცა რა გახდა რეალური მოტივი, ამას არ აკონკრეტებს და არც იმას გამორიცხავს, რომ ოდესმე ამ თემის შესახებ ისაუბროს, მაშინ, როდესაც ამის დრო იქნება. შეძლებს თუ არა საპარლამენტო უმრავლესობა ერთიანობის შენარჩუნებას. ამ კითხვაზე პასუხად პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ გუნდში გარკვეული წესები უნდა იყოს დაცული. ყველაფერი არის დამოკიდებული წესების დაცვას. ეს არის მარტივი წესები, რომელიც ნებისმიერ პოლიტიკურ სისტემაში მოქმედებს, არ უნდა დაუპირისპირდე თანაგუნდელს, არ უნდა გამოიტანოს გარეთ, ეს არის ოქროს წესი. კონდაც საუბარი ამაზე უკვე ეკა ბესელიასთან ამ საკითხებზე. ყველა ეს არ იყო ერთეული დავუშვათ, იყო სხვა შემთხვევებიც, სადაც იყო ნიშნები გარკვეული წესების დარღვევის, ჩვენ ბუნებრივია ყველა დეპუტატთან გვაქვს ამასთან დაკავშირებით საუბარი. და ეს არის საერთო სულისკვეთება. ყველას უნდა შიგნით
მოუწოდოთ წესების დაცვისკენ და თუ ეს იქნება უზრუნველყოფილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ზოგადი სურათი იქნება ძალიან ჯანსაღი და ძალიან სწორი, მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად იქნება გუნდში ერთიანობა შენარჩუნებული. კარგი. პარლამენტის თავმჯდომარე 2024 წლამდე საარჩევნო სისტემის შეცვლის საფუძველს ვერ ხედავს, როგორც ირაკლი კობახიძემ შაბათის ქრონიკაში თქვა. სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლის ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი იყო, თუმცა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვისას ოპოზიციამ რეფორმის მხარდაჭერაზე უარი თქვა და ხელისუფლება იძულებული გახდა ორსაფეხურიანი ფორმით გადასულიყო პროპორციულ სისტემაზე. ამას გარდა კობახიძე აცხადებს, რომ პროპორციული სისტემის უპრობლემო დამოქმედების ერთ-ერთი წინაპირობა ჯანსაღი პარტიული და კონსოლიდირებული სისტემების არარსებობაა. ასეთი სისტემები კი მისი თქმით ჯერჯერობით არ არის და ეს საპრეზიდენტო არჩევნებმა ნათლად აჩვენა. ხედავთ, თუ რამდენად მოუმწიფებელია დღეს პოლიტიკური სისტემა, თუნდაც იმ მაგალითზე, თუ რაც მოგცა ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნება, თქვენ ხედავდით, რომ მთელი ეს არჩევნები იყო, ასე ვთქვათ, ჩატარებული აგრესიის, სიძულვილის, ცილისწამების და ფეიქ ნიუსების ფონზე. შესაბამისად, როგორც ჩანს, დღეისათვის არ არის 2020 წლისთვისაც ვერ იქნება ჯერ კიდევ მზად ჩვენი პოლიტიკური სისტემა. პროპორციული არჩევნებისთვის აქედან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ სტაბილური განვითარებისათვის, დემოკრატიული პროცესების სტაბილური განვითარებისათვის, სწორედ რომ საუკეთესო ვარიანტია შემდეგი არჩევნების ჩატარება შერეული სისტემით და ამის შემდეგ უკვე პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. პარლამენტის თავმჯდომარე ოპონენტებს ლევან მურუსიძის დემონიზებაში ადანაშაულებს. როგორც მან აღნიშნა, სასამართლო სისტემაში ფუნდამენტური პროგრესია და ოპოზიცია ცდილობს ეს მუდმივი სპეკულირებით გადაფაროს. პარლამენტის თავმჯდომარემ არასამთავრობო სექტორს უშუალოდ მურუსიძესთან დისკუსიისაკენ მოუწოდა. როგორც კი მათ დაინახეს, ან პოლიტიკურმა ოპონენტებმა, რომ მურუსიძე გახდა დამოუკიდებელი თავისი არსით, მაშინვე დაიწყო პოლიტიკური შეტევა მის წინააღმდეგ. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არც ადვოკატი, არც პროკურორი არ. მე არ ვარ რის გამოც აკრიტიკებენ მე არ ვარ უგულოსნაირი, ან მელიასნაირი უცოდველი, რომ ქვავესრულო. აღარ არის ეს პარლამენტის მიერ და პარლამენტის თავმჯდომარის მიერ გასარჩევის საკითხი. სასამართლო კორპუსმა თვითონ სასამართლო სისტემა მიიღო ეს გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ მოუწოდებ არასამთავრობო ორგანიზაციებს დასხდნენ და საბოლოოდ გასცენ ნათელი მოწონონ. მე-17 დაწესებულებაში დაჭრილის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. სპეციალური პენტენციური სამსახურის გარედაცვის თანამშრომელმა ცეცხლსასროლი იარაღი თვითდაზიანება სათვალთვალო კაუშკურაზე მორიგეობისას მიიყენა. უწყების ცნობით გამოძიება დაადგენს ეს სუიციდის მცდელობა იყო თუ ხაჩეტურ მანკასარიანმა თვითდაზიანება გაუფრთხილებლობით მიიყენა. სასწრაფო დახმარებამ შემოიყვანა 18 საათზე და 25 წუთზე ახალგაზრდა 20 წლის მამაკაცი, რომელიც იმყოფებოდა შოკის მდგომარეობაში, ხო, რა ქვია, სისხლდენისგან ჰემორაგიული შოკის მდგომარეობაში, ცეცხლსასროლი წვლილობა მუცლის ღრუში, შემავალი, გამჭოლი უпростоრად სასწრაფოდ ჩაუტარდა ოპერაციული მკურნალობა მუცლის ღრუს ორგანოებზე, ნაწლავების დაზიანება იყო და იქ შესაბამისი ოპერაციული ჩარევა ჩატარდა, ამჟამად რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება სტაბილურ მდგომარეობაში. პეკინის 4 ნომერში ქრონიკის ინფორმაციით ახალგაზრდა კაცი დაშავდა. მას ფეხის არეში მსუბუქი დაზიანება აღინიშნება, რომელიც სავარაუდოდ მინის ჩამოვარდნის შედეგად აქვს მიყენებული. გამოძიება 2 მუხლით მიმდინარეობს. გაუფრთხილებლობით ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე ან მძიმე დაზიანება და ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა ტარება. დაშავებული საავადმყოფოში მოათავსეს. პეტრო პოროშენკომ შავ ზღვაში უკრაინის კონტროლის ზონა გააფართოვა. პრეზიდენტის ბრძანებით უკრაინის ხელისუფლება ყველა იმ ხომალდში ამოწმებს, რომელიც ტერიტორიული წყლებიდან 24 საზღვაო მილის დაშორებით ჩაივლის. ცვლილებების შედეგად უკრაინის კონტროლის ზონა შავ ზღვაში ორჯერ გაიზარდა. კანონის საბაჟო, ფისკალური, სანიტარული და მიგრაციული კანონმდებლობის შესაძლო დარღვევების აღმოფხვრას ისახავს მიზნად. კიევი ამ გადაწყვეტილებას აზოვის ზღვაში მომხდარს უკავშირებს. Попросили Верховну Раду продовжити цей воєнний стан. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო უკრაინელი მეზღვაურების გათავისუფლების შესახებ გერმანიისა და საფრანგეთის მოთხოვნას მიუღებლად მიიჩნევს. განცხადება უწყების ვებგვერდზე მას შემდეგ გამოქვეყნდა, რაც გერმანიის კანცლერმა და საფრანგეთის პრეზიდენტმა ყირიმთან გემების მიმოსვლის გადამეტებული შემოწმების გამო შეშფოთება გამოთქვეს და უკრაინელი მეზღვაურების უპირობოდ გათავისუფლება მოითხოვეს. ამ განცხადების საპასუხოდ მოსკოვმა ევროპის ქვეყნები ორმაგ სტანდარტებში, კიევი კი ადამიანების უფლებების უხეშ დარღვევაში დაადანაშაულა.
თურქეთი და რუსეთი სირიაში კოორდინირებულ ქმედებაზე შეთანხმდნენ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, ქვეყნიდან ამერიკელი სამხედროების გასვლის შემდეგ ახალი გარემოებები შეიქმნა. არსებულ გამოწვევებთან გასამკლავებლად კი მოსკოვმა და ანკარამ ერთობლივად მუშაობა გადაწყვეტეს. ჟურნალისტებთან საუბრისას ორი ქვეყნის საგარეო უწყების ხელმძღვანელებმა აღნიშნეს, რომ მთავარი მიზანი ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა და ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს წევრთაგან სირიის გათავისუფლებაა. ჩრდილო კორეის ლიდერს გულისწყდება, რომ წელს სეულში ჩასვლა ვერ შეძლო. ამის შესახებ კიმ ჩენ უნმა იმ საახალწლო მისალოს წერილში დაწერა, რომელიც ცოტა ხნის წინ სამხრეთ კორეის პრეზიდენტს გაუგზავნა. შინაარსს ოფიციალური სეული ავრცელებს. კიმ ჩენ უნს იმედი აქვს დიალოგი გაგრძელდება და მომავალ წელს დაგეგმილი სამიტი კორეის ნახევარკუნძულს მშვიდობასა და კეთილდღეობას მოუტანს. 이루어지지 못한 것을 დონალდ ტრამპმა და ჩინეთის პრეზიდენტმა კი სავაჭრო ურთიერთობები განიხილეს. სატელეფონო საუბრისას შემდეგ თეთრი სახლის ლიდერმა განაცხადა, რომ ქვეყნებს შორის სავაჭრო შეთანხმების პირობების ნაწილზე კონსენსუსის მიღწევა მოხერხდა, რაც მოლაპარაკების წარმატებით დასრულების იმედს იძლევა. ვაშინგტონი და პეკინი ახალი ტარიფების გამო ვერ თანხმდებოდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ჰაკერული თავდასხმის გამო რამდენიმე გავლენიანი გაზეთის ახალი ნომერი დაგვიანებით დაიბეჭდა. ტელეკომპანია ABC-ს ინფორმაციით კიბერიერიშის სამიზნეები ისეთი გავლენიანი გამოცემები გახდნენ, როგორებიც არის ლოს-ანჯელეს ტაიმსი, ჩიკაგო ტრიბუნი, ნიუ-იორკ ტაიმსი და უოლ სტრიტ ჟურნალი. კიბერთავდასხმები სავარაუდოდ უცხო ქვეყნიდან მოხდა, თუმცა კონკრეტულად რომელ სახელმწიფოზეა საუბარი ჯერჯერობით უცნობია. დონალდ ტრამპი არალეგალი მიგრანტი ბავშვების სიკვდილში დემოკრატიულ პარტიას ადანაშაულებს. თეთრი სახლის ლიდერმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ დემოკრატების მიგრაციული პოლიტიკა საშინელია და სწორედ ამის შედეგია ის, რომ შტატებში არალეგალურად შეღწევის იმედით ხალხი გრძელ გზას გადის. ამ არგუმენტით პრეზიდენტი დამცავი კედლის აუცილებლობას კიდევ ერთხელ ასაბუთებს. ევროკომისიის პრეზიდენტი ევროკავშირის ქვეყნებს თვალთმაქცობაში სდებს ბრალს. ჟან-კლოდ იუნკერის უკმაყოფილებას ევროკავშირის საზღვრების უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პოლიტიკა იწვევს. მაღალჩინოსთან თქმით გახშირებული ტერორისტული თავდასხმებისა და საიმიგრაციო კრიზისის ფონზე ევროკავშირის ქვეყნები გარე საზღვრების დაცვის მნიშვნელობაზე ამახვილებდნენ ყურადღებას, თუმცა პროექტის იმპლემენტაციისაგან ყველამ თავი შეიკავა და მიზეზად სხვადასხვა ფაქტორი, მათ შორის ფინანსური საკითხები დაასახელა. ჰანოვერის აეროპორტმა ასაფრენ ბილიგზე ინციდენტის გამო მუშაობა დროებით შეაჩერა. როიტერის ცნობით უცნობმა მამაკაცმა მანქანით აეროპორტის ერთ-ერთი გასასვლელი შეანგრია და ასაფრენ ბილიგზე შევარდა. ეჭვმიტანილი დაკავებულია. შემთხვევა იმ დროს მოხდა, როდესაც აეროპორტში ბერძნული ავიაკომპანიის თვითმფრინავი ჯდებოდა. პოლიციამ ეკიპაჟის წევრები უკვე გამოკითხა. საფრანგეთში ეგრეთ წოდებული ყვითელი ჟილეტების აქცია გრძელდება. მანიფესტაცია ისევ პოლიციასა და დემონსტრანტებს შორის შეტაკებაში გადაიზარდა. სამართალდამცველებმა მომიტინგეების წინააღმდეგ ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. როგორც გაირკვა, აქტივისტების ნაწილი რამდენიმე მედია საშუალების ოფისებზე თავდასხმას გეგმავდა. არეულობისას ავტომობილები დაიწვა. ხანძარი იმდენად ძლიერი იყო, რომ ახლოს მდებარე მეტროსადგურები დროებით დახურეს. სერბეთში მთავრობის პოლიტიკა გააპროტესტეს. ბელგრადში შეკრებილებმა პრეზიდენტის გადადგომა მოითხოვეს. მიმდინარე წლის განმავლობაში ანტისამთავრობო აქციას სერბები მე-6-ად ატარებენ. მომიტინგეთა უკმაყოფილება ამჯერად მთავრობის იმ გეგმამ გამოიწვია, რომლის მიხედვით უახლოეს მომავალში შესაძლოა საპენსიო ასაკი გაიზარდოს. ალექსანდრ ლუკაშენკომ ვლადიმერ პუტინს 4 ტომარა კარტოფილი და ლორი გაუგზავნა. სპეციალურად კრემლის ლიდერისათვის და საგანგებოდ საახალწლოდ 4 სახეობის კარტოფილის სპეციალური შეკვეთით შეარჩიეს. ინფორმაციას ბელარუსის პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. $31 დეკემბერს ნიუ-იორკში ტაიმს სკვერზე ბროლის ბურთს მოკლული ჟურნალისტების პატივსაცემად დაუშვებენ. ტრადიციულ ღონისძიებას წელს ნიუ-იორკ ტაიმსის, ვაშინგტონ პოსტის, CBS-ის, CNN-ისა და Fox News-ის ჟურნალისტები დაესწრებიან. ამ ფორმით მედიის წარმომადგენლები მოკლული საუდელი ჟურნალისტის ჯამალ ხაშოგის ხსოვნასაც მიაგებენ პატივს. ორგანიზატორების თქმით, ახალი წლის ღამეს ტაიმს სკვერზე შეკრებილი ჟურნალისტები კიდევ ერთხელ შეახსენებენ მსოფლიოს, რომ პრესის თავისუფლება მნიშვნელოვანი მონაპოვარია და მას დაცვა სჭირდება.
ნიუ-იორკში ტკბილეულის წვიმისთვის ემზადებიან. ტრადიციული ცერემონია კანფეტების ქაღალდების გადაყრას გულისხმობს, რომელზედაც ადამიანები საახალწლო სურვილებს წერენ. გენერალური რეპეტიცია Hard Rock კაფის სახურავზე შედგა. შთამბეჭდავს სანახაობას ათასობით ნიუ-იორკელი და ქალაქის სტუმარი ადევნებდა თვალს. მთავარი რიტუალი Times Square-ზე ხვალ გაიმართება. ახალი წლის დადგომამდე 1 წუთით ადრე მოედანზე გიგანტური ბროლის ბურთიც დაეშვება, რის შემდეგაც შენობებიდან ფერად და ჭყიალა ქაღალდებს გადაყრიან. თაწმინდის პარკმა მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს საახალწლო საჩუქრები გადასცა. პარკის დირექტორმა 15-მდე ვეტერანი პირადად მოინახულა. გელად იღმელაშვილმა მათ გაწეული ღვაწლისა და თავდადებისათვის მადლობა გადაუხადა და დამდეგი დღესასწაულები მიულოცა. თაწმინდის პარკი ვეტერანებს ყოველ ახალ წელს და 9 მაისს ასაჩუქრებს. გულით და სულით დიდ მადლობას ვუხდით თაწმინდის პარკს. და მრავალი ხალხისათვის მიელოცოს და მრავალი ხალხი ყოფილიყო ქართველები, სამშობლოს მოსიყვარული ადამიანები და მე მინდა რომ ამ პარკმა თავის არსებობა დიდხან იყოს, დიდხან რომ ასეთ კარგ ხალხ დიდხან მიველოცოს რომ ხალხიც კარგად იყოს და პარკიც კარგად იყოს. თაწმინდის პარკი განსაკუთრებული ყურადღებით და სიყვარულით ომის სამამულო ომის ვეტერანებთან ამყარებს აი ამ ლამას ურთიერთობას, იმიტომ რომ ეს ხალხი განსაკუთრებულ ყურადღებას და სიყვარულს თხოვულობს. ამ ხალხმა ყველაზე კარგად იცის სიცოცხლის ფასი, რა არის ახალი წელი და სხვა დღესასწაული. წლის ბოლო გადაცემისთვის ემზადება იმედის კვირა. სიხარებეში დაკარგული საახალწლო სურვილები და საჩუქარი მრავალშვილიან ოჯახს. დღეს 21 საათზე ნახავთ, როგორ აღმოჩნდა სანტასთვის გაგზავნილი სურვილები იმედის კვირაში. სცენა საკუთარი თავის გამოსახატად. უკვე 4 წელია თბილისში ინტეგრირებული თეატრი აზდაკის ბაღი არსებობს. 4 სპექტაკლი და უამრავი როლი. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებთან ერთად სპექტაკლებში პროფესიონალი მსახიობებიც მონაწილეობენ. ყოველ წარმოდგენაზე ამტკიცებენ, რომ ეს საქმე ყველაზე მეტად უყვართ, თუმცა სარეპეტიციო სივრცეს ამ დრომდე უშედეგოდ ითხოვენ. წინა საახალწლოდ იმედის კვირამ რამდენიმე დღეს სწორედ მათ ჯადოსნურ სამყაროში გაატარა და დღეს საღამოს 9 საათზე მოგიყვებათ, როგორ სჭირდებათ მსახიობებს თავიანთი სცენა. საქართველოს წელს ტურისტული რეკორდი მოხსნა. გასულ წელთან შედარებით კიდევ უფრო მეტი უცხოელი ვიზიტორი გვყავდა. ქვეყანას განსაკუთრებით ამ დღეებში საახალწლო შვებულების გასატარებლად სტუმრობენ. ტურისტები გვყავს მეზობელი ქვეყნებიდან, თანდათან იზრდება ევროპელი მოგზაურების რაოდენობაც. რატომ მირჩევენ საქართველოს უცხოელები წლის ამ სეზონზე და როგორ გეგმავენ ახალი წლის გატარებას საქართველოში? ამასაც დღეს იმედის კვირა გიჩვენებთ. კიდევ რას გიმზადებთ იმედის კვირის გუნდი დღეს საღამოსთვის, წლის ბოლო გადაცემისთვის ერთად ნახოთ. გამარჯობა ბატონებო. ექსკლუზიურად იმედის კვირაში. რა გზას გადიან პოლიციელები ქვეყნის და ჩვენი უსაფრთხოებისთვის. იმედის კამერა სტატისტიკის და ოფიციალური მონაცემების მიღმა. ქუჩებში, გზებზე, თაში, საზღვარზე, წვრთნებზე, ყველაზე ექსტრემალურ ადგილებში, ქვეყნის სადარაჯოზე. ნახეთ დღეს 9 საათზე. პირველივე წუთებზე იქნა ნაპოვნი ახალგაზრდა 21 წლის გოგონას გვამი. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე მაშველებისთვის. გადარჩენის სამწუხაროდ არანაირი შანსი არ არსებობდა. გადარჩენილი სიცოცხლის ფოტოკადრი. ჩემი აღიწინა მიმოვარგება და ჩავარბეინა კიდე. ადამიანები, რომლებიც ცეცხლზე თამაშებიან. როდესაც მოგიწევს ამ სამსახურში საკუთარი სიცოცხლის ფასადაც კი სხვისი გადარჩენა. 9 საათზე გაგაცნობთ მეხანძრე მაშველებს, გმირებს, რომლებიც საკუთარ სიცოცხლეს სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად წირავენ. როგორი განწყობით ხვდები ხოლმე ახალ წელს? ხიარული. სიღარიბეში დაკარგული საახალწლო სურვილები. ძირითადად ჩაისფერათაც მურაბას ვხმარობთ ხოლმე. თოვლის ბაბუს სახელზე გაგზავნილი წერილები იმედის კვირაში აღმოჩნდა. მგონია სიზმარში ვარ. ნახეთ ერთი ოჯახის საახალწლო ისტორია.
ჩაბა. ქუთაისელი ფსიქიატრი და ძაღლი ჩაპა ისტორიაში შესვლის ამბიციით. ერთი და მაკედონელის მუცეფალი იყო. ცნობილი და მეორე ჩაპა. ექიმმა და მისმა 4ფეხა მეგობარმა უნიკალური მღვიმე აღმოაჩინეს. დღეს 9 საათზე ნახეთ. ქუთაისელი მკვლევარების ისტორიული გასეირნება. მოკლედ აუცილებლად ნახეთ იმედის კვირის წლის ბოლო გადაცემა დღეს 9 საათზე. მე გემშვიდობებით, ასევე გაეცანით ყველა სიახლეს ვებგვერდზე იმედი ნიუსში. ნახვამდის.